Metrosexy Reserdadas, Rishamdek, Metzgers, Achel, Problem, Epsukni, and Anza Zarushab and Technic Osta Moridage Groups, Romalmat, Signal Show per Habeli, Retranslated Boundos Rumokos. Metro Mouts, Oblobazi, Archi, Othumnis Rada, with the Stereo Plus, Mahalshot, Urobisapuzos, Telecompanies, Ester T Transit, only Sixire Doutmo. Amitom Archis Dajer at Pilishi, Achla, Metrosexy Reser, Shesets Labelli, Telecompanies, Signal, Achla, Anzidan, Selda, Badashabamis, Satellivizu, Anza Zotzi, Satis, Ranmal Bashimorio, that Technic Osta Sam Katianich Group. Otisatis, Ras. Შემდეგ ანცა ზემაჩესასრულად ახალი ჯგუფი ავიდა, თუმცა ტექნიკოსებს შენობაში არ უშვებენ. ანცის დაცვის თანამშრომლები ამის მიზეზად საშუალო ბიუროს ახალ სისტემაზე გადასვლას ასახელებენ. ამერიკა დაცვის ხელმძღვანელმა და მითხრა 12 საათის შემდეგ ჩვენი წესდებით აკრძალულია უცხო პიროვნების ყოფნა ანცაზე და გთხოვთ დატოვოთ ანცა და ჩვენი ხელმძღვანელის დაჟინებული მოთხოვნით მაინც დაგვწოვეს დილა. ასევე ქუჩის საღამოს სტერეო პლუსმა თბილისზე გაორცელა ტელეკომპანია მეცხრე არხი. ჩვენ გვინდა რომ შევცვალოთ კონტინგენტი და სხვა ტექნიკურმა ჯგუფმა გააგრძელოს მუშაობა ამ აპარატურაზე, თუმცა ამის საშუალება ჩვენ არ გვეძლება.